ქუთაისში ახალი სამზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. დღეს დილიდან ვრცელდება ინფორმაცია, რომ ქუთაისში პარლამენტის შენობის ჩამონგრევის შედეგად კიდევ ორი ადამიანია დაღუპული, თუმცა ოფიციალურად ამ ინფორმაციას ჯერჯერობით არ ადასტურებენ. ასევე ვრცელდება ინფორმაცია, რომ ქუთაისში დღეს პრეზიდენტმა მოინახულა, როგორც ამბობენ ქუთაისში, ის კიდევ ბოტერიასთან და უფროს ვაჟთან ერთად იყო ქალაქში. დღეს დილიდან გადაკეტილი იყო ქუჩები. ბოლო ინფორმაციით ქუთაისიდან ნოდარ ჩაჩო, ნოდარ გამარჯობა. დიახსოფო, ჩვენ ახლა მიმყოფებით პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიის ერთ-ერთი მაღალი შენობის შენობაზე, საიდანაც კარგად ჩანს როგორც პარლამენტის გვერდითან ნაწილი, ასევე ის ორი შენობაც, რომელიც პარლამენტის უკან მდებარეობს და რომელზეც ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ იყო ჩამონგრეული. მე ახლა შემიძლია კადრში გაჩვენოთ ის ორი პარალელური შენობა, რომელიც პარლამენტის უკან დგას და რომელშიც პარლამენტის აპარატი უნდა გათავსდეს. მისი პირველი შენობის ერთი შენობის სახურავის ერთი ნაწილის დამრეცი კედელი არის მთლიანად ჩამოწოლილი. მე შემიძლია დავადასტურო ეს ინფორმაცია და თქვენ შეგიძლიათ კარტში ნახოთ სწორედ ეს ორი შენობა. დღეს ეს ინფორმაცია ასევე დაადასტურა დეპუტატმა დიმიტრი ლორთქიფაინძემაც, რომელიც ქუთაისის მერთან ერთად პარლამენტის შენობაში იმყოფებოდა. მე მინდა ზუსტად აღწერო, რაც ჩემი თვალით ვნახე. ეს არის პარლამენტის ახალი შენობის უკან მშენებარე ადმინისტრაციული შენობა, ნაგებობა, სამსართულიანი კარკასული ტიპის, რომლის მშენებლობის დროსაც ეგრეთ წოდებულმა აპალუკამ ვერ გაუძლო ბეტონის სიმძიმეს და დაახლოებით 12-დან 15 მეტრის მონაკვეთი არის ჩაქცეული. და როგორც მე ამიხსნა და მე მინდა გითხრათ ბატონი გია თევდორაძის ნაამბობი ჩემზე, რომ ამ ჩაქცევას მოყვა ერთი ადამიანი 55 წლის ეს გვარად ნებიერიძე. გარდაცვლილთან და დაშავებულებთან დაკავშირებით სხვა ინფორმაცია, სხვა დამატებითი ინფორმაცია ოფიციალურ დონეზე არ ვრცელდება. ისევ და ისევ რჩება ის ინფორმაცია, აქამდე რჩება ის ინფორმაცია, რომელიც იყო, რომ გარდაცვლილია ერთი ადამიანი 55 წლის ზესტაფონელი, რომელიც მუშაობდა პარლამენტის მშენებლობაზე. დღეს ასევე ადგილობრივი რადიოები და სააგენტოები, მედია საშუალებები ავრცელებენ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებითაც, რომ გაიზარდა გარდაცვლილების რიცხვი და იგი უკვე სამი შეადგინა, ანუ სამი გარდაცვლილია, თუმცა ეს ინფორმაცია ოფიციალურად არ დასტურდება. ჩვენ ასევე დღეს დილიდან ვცდილობდით გადაგვემოწევებინა სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებში დაშავებულებთან დაკავშირებით ინფორმაცია, თუმცა როგორც განგვიცხადა სასწრაფოს ხელმძღვანელმა, სწორედ გუშინ, როცა მოხდა ინციდენტი, მათ გაგზავნეს ორი სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანა, ერთი იყო აბსოლუტურად უფუნქციოდ, ხოლო მეორემ ერთი გარდაცვლილი გადაიყვანა ექსპერტიზის ბიუროსთან. ეს არის ის ინფორმაცია, ის ოფიციალური ინფორმაცია, რომელიც არის გავრცელებული. არაოფიციალური ინფორმაციას კი მხოლოდ მედია საშუალებები ავრცელებენ. სხვა ოფიციალური კომენტარი ჯერჯერობით ქუთაისში არ გაკეთებულა. ჩვენ რა თქმა უნდა ვცდილობდით შეგვსულიყავით ქუთაისის პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზეც, რადგან მე და ჩემი ოპერატორი ვართ პარლამენტში აკრედიტებული ჟურნალისტები, თუმცა ჩვენ არ მოგვცეს იმის შესაძლებლობა, რომ თავად გვენახა პარლამენტის ეს დაზიანებული ნაწილი და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამის ნახვა ეხლა შეგიძლიათ თქვენ ამ წუთებში, სწორედ აი აქედან, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიის ერთ-ერთი მაღალი შენობიდან, საიდანაც კარგად ჩანს ის ჩამოწოლილი კედელი, რომელზეც ჯერ კიდევ გუშინ ვრცელდებოდა ინფორმაცია, დღეს კი ამის თქმა უკვე დადასტურებულად შეიძლება. ნოდა, რაც შეეხება პრეზიდენტის ვიზიტს, ამბობენ, რომ ის დღეს ქუთაისში იყო და მოინახულა ჩამონგრეული ნაგებობა. დიახსოფო, დღის პირველ ნახევარში, სავარაუდოდ 11-დან 12-ის ნახევრამდე, ჩვენ შევნიშნეთ პრეზიდენტის ვეტმფრენი, ასევე პარლამენტის პარლამენტის თავზე დაფრინავდა და გავრცელდა, ასევე ჩვენ გადაკეტილი იყო, ვეცადეთ რა თქმა უნდა პარლამენტთან მისვლა, თუმცა გადაკეტილი იყო მისასვლელი და საპატრულო პოლიცია არ გვაძლევდა შესაძლებლობას მივახლოვებოდით პარლამენტის შენობას. ასევე შემდეგ უკვე გავრცელდა ინფორმაციაც იმასთან დაკავშირებით, რომ პრეზიდენტი იმყოფებოდა აქ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, ნახა ის დაზიანებული ნაწილი და უკვე დაზიანებული ნაწილი და უკვე გაემგზავრა და დაათვალიერა ქალაქი გიგა ბოკერიასთან და უფროს შვილთან ერთად. ასევე ამ ფაქტს შეესწრო ერთ-ერთი სააგენტო ჟურნალისტი, რომელიც თავად ყვება და სატელევიზიო კომენტარზე აცხადებს ვარს, თუმცა მან თავის
ვებგვერდზე გამოაქვეყნა ეს ინფორმაცია და როგორც ის აღნიშნავს, პრეზიდენტი გიგაბოკერიასთან და უფროს ვაჟთან ერთად ქალაქის ქუჩებში სეირნობდა, თუმცა მას არ ახლდა არც ერთი ტელეკომპანიის ტელეკამერა და ამის ვიდეო ამსახველი კადრები არ არსებობს. დიდი მადლობა, ეს იყო ნოდარ ჩაჩო ქუთაისიდან, ველოდები ჩვენთან ახალ ინფორმაციებს. ქუთაისში გუშინდელი ნგრევის შედეგად გარდაცვლილი ბრიგადირი რეზო ნებიერიძე ზესტაფონის რაიონის სოფელ ზოვრეთში საკუთარ სახლში წუხელ ღამის პირველ საათზე გადაასვენეს. ადრელზე მუშაობის შესაძლებლობა ჟურნალისტებს გარდაცვლილის დათესავებმა და პოლიციის თანამშრომლებმა არ მისცეს. რეზო ნებიერიძე პარლამენტის ადმინისტრაციული ნარგებობის დაწილის ჩამონგრევის შედეგად გარდაიცვალა. არა, რა გინდა ეხა უგებრობას? ოჯახები ყავდა თუ რა, თუ იცით ამის შესახებ? ოჯახში? ხო. ახა ოჯახის წერები რო იყვნენ, ისე ვიცი და ვინ ახა ჩვენ შევედით მეზობლად ერთად. აა, მეუღლე რო და რა თქმა უნდა, კიო და რეზო. მეუღლე ყავს და სამი შვილი ხო, როგორც სამი ბიჭი. შენობის ჩამონგრევასთან დაკავშირებით პარლამენტის თავმჯდომარე ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე განცხადებას ავრცელებს. ქუთაისში შენებარე პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ჩამოიქრა დამხმარე ნაგებობის ხარაჩო ნათქვამია განცხადებაში, რის შედეგადაც დაიღუპა ერთი ადამიანი. დაზუსტებული ინფორმაციით დაშავებულები არ არიან. ღრმა მწუხარებას უცხადებდა ვუთანარცხნობ გარდაცვლილის ოჯახს, მიმაჩნია, რომ ეს ფაქტი დეტალურად უნდა იყოს გამოძიებული და დამნაშავეები დაშლილი. კიდევ ერთხელ უსამძიმრებ დაღუპულის ოჯახს, ნათქვამია პარლამენტის თავმჯდომარის ოფიციალურ განცხადებაში. ქუთაისში პარლამენტის წესოში მომხდარი ნგრევისა და უბედურის შემთხვევის ფართ საკანონმდებლო ორგანოს უმრავლესობის წევრები ეხმაურებიან პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე დაღუპული მშენებლის ოჯახს უთანერწობს. პავლე კუბლაშვილი აცხადებს, რომ ინციდენტის შედეგად გამოწეულ ტრაგიკულ ფართ სპეციალური სამსახურები გამოიძიებენ, რომლის შედეგადაც შემდეგაც სამშენებლო ფირმისა და დამნაშავე პირების პასუხისმგებლობის საკითხი აუცილებლად დადგება. ვინც არ უნდა იყოს, მიუხედავად პოლიტიკური კუთვნილებისა, მიუხედავად იმისა, თუ რა კონკრეტულ სამუშაოს ასრულებს, თუ ვინმე არ ღოს ტექნიკური უსაფრთხოების ზომებს და ამას მოხვება ადამიანური ტრაგედია, ადამიანის გარდაცვალება მოხვება, რა თქმა უნდა, ამაზე პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დაისვას. ძალიან ტრაგიკული ფაქტია და მინდა ვთქვა, რომ გამოძიება აუცილებლად ამ საკითხს დაადგეს. ეს არანაირად არ უკავშირდება რაიმე ფორმით დაჩქარების პროცესის და ეს არ არის პარლამენტის ის შენობა, რომელშიც გამართა სხდომა 26 მაისს. მომხდართან დაკავშირებით ოფიციალურ განცხადებას არცელებს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროც. სამინისტროს სრული პასუხისმგებლობით აცხადებს, რომ მომხდარი შემთხვევის შედეგად არ დაშავებულა და არ გარდაცვლილა არც ერთი ადამიანი, გარდა რეზო ნებიერიძისა. მომხდარი შემთხვევის შედეგად არც ერთ მოქალაქეს არ მიუმართავს სამედიცინო დაწესებულებისთვის ინფორმაცია, რომელიც ვრცელდება დაშავებულების შესახებ, წარმოადგენს სიცრუეს და არის მიზანმიმართული სპეკულაცია, ნათქვამია სამინისტროს განცხადებაში. ქუთაისში აღმაშენებლის გამზირზე დასუფთავების სამსახურმა კოალიცია ქართული ოცნების პლაკატები ჩამოხსნა. პარტიაში ამბობენ, რომ უკვე სამი დღე ქალაქში საარჩევნო პლაკატების ჩამოხსნა ინტენსიურად მიმდინარეობს. კოალიციის წევრებმა საპატრულო პოლიცია გამოიძახეს და გამოძიების ჩატარება მოითხოვეს. საარჩევნო პლაკატების ჩამოხსნა, დაფარვა ან დაზიანება კანონით ისჯება. ეს თურმე აფუჭებს იმას ქალაქის. აუ რა კარგია რა არის ეს სათანი ლაპარაკი. ეს არის კოალიცია ქართული ოცნების ლაგაპე. ამის ჩამოხევით არის დაკავებული, თითქოს სხვა საქმე და სხვა პრობლემა არ ქონდეს ამ ქალაქს და ქუთათურებს. აი ეს არის ქუთაისის მერიის და ქუთაისის მერიის თანამშრომლების ნამდვილი სახე, რასაც თქვენ უყურებთ. აქ ვიხსნა, რომ ჩვენ მოვალენი ვიყავით მიგვემართა მერიისათვის და პლაკატების ბოძებს, ელექტრობოძებზე გაკვლისათვის მიგვიღო ნებართვა. თურმე ასეთი რამე ამ ქვეყანაში რომელიღაცა კანონში წერია. რა თქმა უნდა, კანონი ვერ მიგვითითა. ამ წუთებში ქუთაისში პოლიციის მეოთხე განყოფილებაში ქართული ოცნების წევრებს მოწმის სტატუსით რითხავენ. სამართველოში დღეს დაბარებულები უკვე დაკავებული სამი პირი სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით იკითხებიან. დღეს ქუთაისის საქალაქო სასამართლომ ქართული ოცნების ყოფილ წევრებს, მიხეილ მეცხს, გრიგოლ ამბროლაძეს და მიხეილ ამაშუკელს აღმკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. დეტალები ქუთაისიდან მირიან გორგოძე. მირიან, გამარჯობა. როგორია ბოლო ინფორმაცია, მირიან?
გამარჯობათ, მოგესალმებით. სოფო, დღეს ქუთაისში საქალაქო სასამართლოში გაიმართა პროცესი, სადაც ქართული ეთნების უკვე ყოფილ წევრებს, მიხელ მესხს, მიხელ ამაშუკელს და გრიგოლ ამბროლაძეს, აკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდეს. მათ ბრალი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 164 პრიმა მოკლის მიხედვით აუღენეს, რაც სამ წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. როგორც ადვოკატმა ჩვენთან საუბარში განაცხადა, დაკავებულები ბრალდებას უარყოფენ და თავს დამნაშავედ აცნობენ. ამ საქმეზე კი სასამართლო სხდომა, შემდეგი სასამართლო პროცესი 17 ივლისს გაიმართება. ამ წუთებში ჩვენი გადამხრების ჯგუფი არის ქუთაისის სამართლოს მეოთხე განყოფილებასთან, სადაც გრძელდება ქართული ეთნების აქტივისტების დაკითხვის პროცესი. ამ დროისთვის მეოთხე განყოფილებაში დაბარებულია დაკითხვაზე 8 ადამიანი. მე შემიძლია ჩამოგითვალოთ მათი გვარცხელები. ესენი არიან კობა ჯაბუა, ხეცურიანი მიხეილი, გაბადაძე გელა, ზაზა ელჩიბეგოვი, ნინო ყურუა, ნანა ყურუა, გელა გოშაძე და კოტი ასათიანი. ამ ადამიანებიდან სამი, კობა ჯაბუა, ნანა და ნინო ყურუები, დღეს პირველის ნახევრიდან პოლიციის მეოთხე განყოფილებაში იმყოფებიან დაკითხვაზე და ჯერჯერობით არ გამოსულან შენობიდან. ცოტა ხნის წინ აღსანიშნავია, რომ აქ იმყოფებოდნენ კოალიცია ქართული ეთნების ლიდერები გულბა სანუტიძე და ზვია ძიძიგური. ისინი გაესაუბნენ დაკითხვაზე დაბარებულ პირებს და ზოგადი განცხადებებიც გააკეთეს. მათ აღნიშნეს, რომ ხელისუფლების მხრიდან ეს არის ტერორის მცდელობა, თუმცა მსგავსი ფაქტები კოალიცია ქართული ოცნების აქტივისტებს უფრო გააძლიერებს სამომავლოდ. როგორც ტელემაყურებლისთვის უკვე ცნობილია, პროკურატურის ზედამხედველობით იმერეთის სამხარეო სამართლოში მიმდინარე საქმის გამოძიება, რომლის მიზანია დაადგინოს, რამდენად ჰქონდა ადგილი კოალიცია ქართული ოცნების აქტივისტების მხრიდან ამომრჩევლების მოსდების ფაქტს. დიდი მადლობა მირიან, ეს იყო მირიან ბორდოძე, ჩვენი ქუთაისის კორესპონდენტი. ქართული ოცნების აქტივისტებს პოლიციაში იბარებენ სამტრედიასა და წყალტუბოშიც. პარტიის ხუთი აქტივისტი სამტრედიაში დაკითხვაზე გუშინი იმყოფებოდა. წყალტუბოში კი სამართალდამცველებმა ქართული ოცნების ორი წარმომადგენელი დაიბარეს პარტიის აქტივისტების განცხადებით. პოლიციაში მათ ძირითადად შეკითხვებს ოცნების ბარათებთან დაკავშირებით უსვამდნენ. იმას, რაც დაწყებულია, რაც ქართველმა ხალხმა, ჩვენმა ერმა დაიწყო, ამას ვერაფერი ვერ შეაჩერებს, ვერც ერთი ადამიანის დაკითხვა. ძირითადად საუბარი იყო ბუკლეტებზე, დარგებულ ბუკლეტებზე და შეკითხვები იყო, თუ ეს იყო ჩვენგან პოლიტიკური მოსყიდვა, ბუკლეტების დარიგება და რა სახის ოცნებებს ვასრულებდით ჩვენ. გაგვაფრთხილეს და გვემუქრნენ ასე, რომ თუ კი არ გამოცხადებოდით, ისინი მიიღებდნენ სპეციალურ ზომებსა, სპეციალური ასე ვთქვათ რაზმების საშუალებით მოახდენდნენ ჩვენს გადაყვანას ასე ვთქვათ პოლიციაში. ქართული ოცნების სახელით მოსახლეობას უცნობი პირები საჩუქრებს პირდებიან. ანონიმური სატელეფონო ზარების შესახებ პარტიის ოფისში განცხადებები დღეს დაკეთდა. ქართული ოცნების მხარდამჭერები ამბობენ, რომ გუშინ საღამოს უცნობმა პირებმა მათაც დაურეჭეს და ქართული ოცნების სახელით სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთების გადაცემას დაპირდნენ. ქართული ოცნება ხელისუფლებას პროვოკაციის მოწყობაში ადანაშაულებს და მოსახლეობას აფრთხილებს, რომ მსგავსი სატელეფონო ზარები ქართული ოცნების ოფისიდან არ ხორციელდება. ჩვენ კატეგორიულად ვაცხადებთ, რომ ეს არის ხელისუფლების მიერ დაგეგმილი პროვოკაცია. ეს არის ნაწილი იმ გეგმისა, რომლის განხორციელებაც მათ დაიწყეს ქუთაისში, რაც მიზნად ისახავს ჩვენს დისკრედიტაციას, მოსახლეობის შეცდომაში შეყვანას და მოუწოდებთ მოსახლეობას, რომ მსგავს პროვოკაციებს არ აყვნენ. მე შეყიდან ლეპტოპს ახალგაზრდა მამაკაცმა, რომელიც ძალიან კეთილგანწყობილი ფრაზებით მომმართა და მითხრა, რომ არის ქართული ოცნების წევრი, დამიბარა 12 საათიდან პირველ საათამდე სათავო ოფისში. მითხრეს, რომ საჩუქარი უნდა გადმოგცეთო. პირადად არ უთქვიეთ რა საჩუქარი და რამე, უბრალოდ მითხრეს, თუ თქვენ შეგიძლიათ მოხვიდეთ და ხოლმე მოვალმეთქი რატო არა. საქალაქო სასამართლოში ბიძინა ივანიშვილის, როგორც სამართალდამღვევი სუბიექტის მიმართ ადმინისტრაციული საქმის წარმოება დაიწყო. განიხილეს კომპანია გლობალ ტივის საქმიანობის საკითხი კონტროლის პალატის წარმომადგენლების განცხადებით. კომპანია ივანიშვილის დაფინანსებით ათეულ ათასობით სატელიტური თეფშის მონტაჟს უსასყიდლოდ ახორციელებდა. ამის გამო კონტროლის პალატა ივანიშვილისთვის ჯარემის დაკისრებას ითხოვს. მოპასუხე მხარემ 6 შუამდგომლობა დააყენა, მათ შორის მოსამართლის აცილების საკითხი, ვინაიდან მათი თქმით მოსამართლეს პროცესს არაობიექტურად წარმართავდა, თუმცა ეს შუამდგომლობა
მშრომლობა არ დაგმოყოფილდა. აღნიშნული სასამართლო პროცესი გადაიდო და ის 11 ივნის დაიმართება. Самоклавако ერთობას აზრდობას 10 ივნის ქუთაისში დაგეგმილ აქციაში მონაწილეობის წერ მოუწოდებს ამის შესახებ განცხადება ერთობამ დღეს დაავრცელა. მათი თქმით, სამოქალაქო და საერთაშორისო საზრდობა უნდა დაინახოს, რომ სააკაშვილის რეჟიმი იმერეთშიც ისევე მიუღებელია როგორც თბილისში. Იმერეთი ვაჟკაცებს და კიდევ ერთხელ დადგება ერთად აჩვენებენ როგორც სამოქალაქო ისე საერთაშორისო საზოგადოებას, რომ არ ვეგუებით უსამართლობას და ყველა მზადყოფნას გამოვთქვა ერთად ვიბრძოლოთ ქვეყნის გადარჩენისთვის. კამპანია ეს შენდეხებას მონაწილე ორგანიზაციების შეშფოთებას გამოთქვამენ მეცხრე არხის დავრცელების შეზღუდვისა და სამარშრუტო ტარსებში რადიოსიგნალის რათიშვის გამო და პარლამენტს ღია წერილით მიმართავენ. ბოლო ორი დღის განმავლობაში მოქალაქეებს ესხუდებათ წვდომა საინფორმაციო წყაროებთან. ეს ხდება მაშინ, როდესაც სამოქალაქო საზოგადოებისა თუ საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან დღის წესრიგში განსაკუთრებული სიმწვავით დადრა მოსახლეობისთვის ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობისა და მედიის ხელშეწყობის საკითხი. კამპანია ხელისუფლებას მოუწოდებს არ შეზღუდო საზოგადოების ინტერესები, კანონით უზრუნველყოს მასთერისა და მასთოფერის პრინციპების დანერგვა და გაითვალისწინოს საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციები ქვეყანაში პლურალისტული მედიის აუცილებლობის თაობაზე. ბოლო დღეების განმავლობაში მოხდა რამდენიმე ფაქტი, რაც ჩვენი აზრით არის მედია თანამშრომლობის პრინციპის დარღვევა. ესახება სამარშრუტო ტაქსებში რადიოს ამორთვას და ტელეკომპანია მეცხრე არხის აუწყებლობის შეფერხებას. ამასთან დაკავშირებით კამპანია მეშენგეხება დღეს ღია წერილით მიმართა საქართველოს პარლამენტს და მოსთხოვა შეფასება გააკეთოს როგორც ამ ფაქტების, ისე დაიწყოს განხილვა იმ საკანონმდებლო წინადადებებს, რომელიც ჩვენ კამპანიის ფარგლებში შევთავაზეთ ხელისუფლებას. შეერთებული შტატების კონგრესი მხარს უჭერს საქართველოში დემოკრატიის გაძლიერებას, რომელსაც ქვეყანა მედია გამჭვირვალობისა და თავისუფლების წინ მიმართული რეფორმებით უნდა მიაღწიოს. ნათქვამია კონგრესის რეზოლუციაში, რომელიც საჯარო საქმეთა კომიტეტმა გუშინ დაამტკიცა. დოკუმენტში ასევე აღნიშნულია, რომ უნდა გაეზიაროს მთავრობის გამჭვირვალობა, ანგარიშვალდებულება და პასუხისმგებლობა, ხელი შეაწყოს პოლიტიკურ კონკურენციას და დემოკრატიულ საარჩევნო პროცესს. გაძლიერდეს კანონის უზენაესობა და სასამართლოს დამოუკიდებლობა. ამასთან კონგრესი კიდევ ერთხელ აფიქსირებს საქართველოს სუვერენ ინიტეტის ტერიტორიული მთლიანობისა და კონფლიქტების მშვიდობიანად გადაჭრისადმი მხარდაჭერას. ასევე მოუწოდებს რუსეთს შეასრულოს 2008 წლის 12 აგვისტოს შეთანხმებით აღებული ვალდებულებები. ნახელვას კომიტეტში პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები ირაკლი ალასანია და თედო ჯაფარიძე ესწრებოდნენ, რომლებსაც მანამდე კონგრესმენებთან ორმხრივი შეხვედრა ჰქონდათ. კომიტეტში განხილვის დროს კონგრესმენმა შუსტერმა განაცხადა, რომ საქართველოსთვის ახლა ყველაზე მთავარი სამართლიანი არჩევნების ჩატარება. ალასანია ოფიციალური ვიზიტით ამერიკაში იმყოფება. გუშინ იდი ვაშინგტონში სენატორ ჯონ მარტენს, კონგრესმენ დევიდ რეიერს და კონგრესმენ ბილ შუცეს შეხვდა. ალასანია მათ საქართველოში არსებულ წინასაარჩევნო ვითარებას ამომწორავი ინფორმაცია მიაწოდა. კონგრესის საგარეო ურთიერთობების კომიტეტი იღებს ძალიან მნიშვნელოვან რეზოლუციას ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ევროატლანტიკური ინტეგრაციისთვის და რაც მთავარია, ბოლო დღეებში ჩვენი აქტიურობის შედეგად ამ რეზოლუციაში არის პირდაპირი მინიშნება, რომ ნატოსთან დაახლოება შესაძლებელია სწორედ დემოკრატიული არჩევნების ჩატარებით. პარიზის პოლიციამ საქართველოს 21 მოქალაქე დააკავა. ინფორმაციას დაესწრეს ფიგაროს ინტერნეტ ვერსია ავრცელებს. გამოცემის თანახმად, კანონიერი ქურდების მიერ მართულ მაფიოზურ დაჯგუფებას საფრანგეთის პოლიცია ინტერპოლისა და ევროპოლის ანალიტიკოსებთან ერთად ბოლო 10 თვის განმავლობაში აკვირდებოდა. კრიმინალურ ჯგუფს ძარცვის 200 შემთხვევა ედება. ბრალად ფიგაროს ავტორი ვარაუდობს, რომ დაკავებული ჯგუფი უფრო მსხვილი კრიმინალური ბანდის ნაწილია და მალე მსხვილ მასშტაბიან დაპატიმრებებს უნდა ველოდოთ. უბედური შემთხვევა თბილისში. ორი დღის წინ პირველი კლინიკური საავადმყოფოს ეზოში შენობის დემონტაჟის დროს მუშა დაიღუპა. ადრილზე მისულ სამაშველო სამსახურს ის უკვე გარდაცვლილი დახვდა. მძიმედაა დაშავებული მეორე მუშა, 34 წლის ელდარ სახელაშვილი, ამჟამად კლინიკის რეანიმაციურ განყოფილებაში მკურნალობს. მისი მდგომარეობა სტაბილურია და სიცოცხლის საფრთხე აღარ ემუქრება. ექიმის თქმით, პაციენტს ქვედა კიდურები აქვს მოტეხილი. საავადმყოფოში მომხდარზე კომენტარს არ აკეთებენ. რაღა გინდათ ვერ გამიგე. გასაგებია, მაგრამ ადამიანი დაშავებულია და ბუნებრივია ინფორმაცია გვაინტერესებს. ინფორმაცია არაფერი არ შესულა იმის შემდეგ, რაც ელაპარაკა იმან. ხო, მაგრამ როგორია მისი მდგომარეობა, რომ გითხრათ შეგიძლიათ? სტაბილურია მდგომარეობა, გონზე ავადმყოფი და
კურნალობა უგრძელდება. პირად ექიმს დღეს უკვე ჩამოართვეს ინტერვიუ, დღეს ელაპარაკა პირადმა ექიმმა. ახლა არ არის. მე ვარ მორიგე ექიმი. ის უკვე წასულია. შენობის მოლაპარაკებათა რიგით მეოცე რაუნდი შვეიცარიაში ქართული მხარე დღეს კიდევ ერთხელ დააყენებს რუსეთის ვალდებულების საერთო ძალის გამოუყენებლობისა და ოკუპირებულ ტერიტორიებზე დევნილთა დაბრუნების შესახებ. აფხაზეთისა და ერთწოდებული სამხრეთ ოსეთის დეპარტო ხელისუფლების წარმომადგენლები მოლაპარაკებებზე ნეიტრალური პასპორტების შემოღების და ტერმინ ოკუპაციის გაუქმების მოთხოვნებს წამოაყენებენ. რასაც ქართული ხარი მოითხოვს, რომ თავდამსხმელობის შესახებ ხელშეკრულება იყოს დადებული რუსეთის ფედერაციასთან, რუსეთის ფედერაციის პოზიცია არის ესეთი, რომ ეს უნდა იყოს აუცილებლად აფხაზების და ოსების მონაწილეობით და უფრო მეტად, უფრო მათთან უნდა დაიდოს ვიდრე მოსკოვთან, რასაც თბილისი არ ეთანხმება. საკითხები, რომელიც ახლა არის წამოჭრილი, ეს ოკუპაციასთან დაკავშირებული თემები, პასპორტებთან დაკავშირებული თემები, მწვავე დებატების და მწვავე განჯის საგანი იქნება. მაგრამ თავარი ის კი არის, რაზე იქნება დაბალეგო. თავარი ის არის, რამდენად მოახდინა დასავლეთის წარმომადგენლობამ რუსეთზე ზეგავლენა იმისთვის, რომ რუსეთმა თავის პოზიცია შეცვალოს. მე ჯერჯერობით ამის შანსებს ვერ ხედავთ. პოლიტიკური პარტია თავისუფალი საქართველოს ფრიდომ ჰაუსის ყოველწლიურ დოკუმენტს ეხმიანება. ორგანიზაციამ კვლევა ჩაატარა აღმოსავლეთ ევროპის, ბალკანეთისა და პოსტსაბჭოთა სივრცის 29 ქვეყანაში. კვლევის მიზანი დემოკრატიის განვითარების კუთხით დაფიქსირებული ტენდენციების გამოვლენა იყო. დოკუმენტის მიხედვით საქართველოში ბოლო 4 წლის მანძილზე სამოქალაქო საზოგადოების მაჩვენებელი არ შეცვლილა. არ გაუმჯობესებულა საარჩევნო გარემო, მედიის თავისუფლების კუთხით კი გაცილებით უარესი მდგომარეობა. პარტიის პოლიტიკური მდივნის განცხადებით ფრიდომ ჰაუსის ანდარიში კიდევ ერთი თელი დადასტურება იმისა, რომ საქართველოს ვარდების რევოლუციის შემდეგ ავტორიტარული რეჟიმის ქვეყნად იქცა, რომელსაც არანაირი საერთო არ აქვს დემოკრატიულ პროცესებთან. ამ დოკუმენტის მიხედვით საქართველოში ბოლო 4 წლის მანძილზე ვითარება არ შეცვლილა სამოქალაქო საზოგადოების განვითარების კუთხით, ხოლო წინამაჩვენებელი 5 წლის მანძილზე იყო გაცილებით უკეთესი ვიდრე არის დღეს. ამ ანგარიშის მიხედვით საარჩევნო გარემო არაფრით გაუმჯობესებულა წინა წლებთან შედარებით და მე შეგახსენოთ, რომ საარჩევნო გარემო არის სწორედ ის თემა და ის საკითხი, რაზეც მიხეილ სააკაშვილმა 2003 წელს რევოლუცია მოახდინა. და განსაკუთრებით შემაშფოთებელი მდგომარეობა არის ფრიდომ ჰაუსის კვლევის მიხედვით მედიის თავისუფლების კუთხით და ანგარიში პირდაპირ წერია, რომ ვარდების რევოლუციამდე იყო გაცილებით უკეთესი მდგომარეობა მედიის თავისუფლების კუთხით, ვიდრე ეს არის დღეს. ეთერში ახალი 3-ში მიმდინარე მოვლენები. 15 ადამიანი დაიღუპა და 48 დაიჭრა პაკისტანში ბალუჩისტანის პროვინციაში მომხდარი აფეთქების შედეგად. ველოსიპედზე დამონტაჟებული ბომბი მუსლიმანთა რელიგიურ სკოლასთან ახლოს ამოქმედდა. აფეთქების დროს მედრესეში სტუდენტთა გამოსაშვები ცერემონია ტარდებოდა ბალუჩისტანის, ირანისა და ავღანეთის საზღვართან ახლოს მდებარეობს. რეგიონში სეპარატისტებთან ერთად თალიბებიც არტიულობენ. სირიის საკითხზე გაეროს უშიშროების საბჭოში კვლავ უთანხმოება რუსეთი მოლაპარაკების პროცესში ირანის ჩართვას და კოფიანანის გეგმის შესრულებას ითხოვს. სირიაში მყოფ გაეროს დამკვირვებლებს კი ცეცხლი გაუხსნეს ბაშარ ასადის არმია ქალაქების დაბომბვას აგრძელებს. დახურულ კარს მიღმა 3-საათიანი დისკუსია უშედეგოდ დასრულდა. შეხვედრის შემდეგ გაეროს გენერალურმა მდივანმა კონფლიქტის ესკალაციის შესახებ ისაუბრა. ფართომასშტაბიანი სამოქალაქო ომის საფრთხე გარდაუვალია. ამ ყველაფერს სირიისა და რეგიონისთვის კატასტროფული შედეგი მოყვება. სირიაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით რუსეთის ელჩი პასუხისგებლობას ასადის ოპოზიციას აკისრებს. ვიტალი ჩურკინი მოლაპარაკების პროცესში ირანის ჩართვასაც ითხოვს. ირანთან დაკავშირებით ჩვენ პრეტენზიები მოვისმინეთ ასე, რომ დისკუსიის ფორმატში ირანიც უნდა იყოს წარმოდგენილი. რაც შეეხება მე ამბოხეებს, სიმართლე ის არის, რომ სირიის შეიარაღებული ოპოზიცია არათუ უარს ამბობს კოფიანანის გეგმის შესრულებაზე, არამედ არც განიხილავს. ირანთან დაკავშირებით რუსეთის ელჩის წინადადებას გაეროში შეერთებული შტატების ელჩი გამოეხმაურა. ამერიკა ირანს სიტუაციის დაძაბვაში ადანაშაულებს. ირანის სირიის პრობლემის ნაწილია, საკამათო არ არის, რომ ის აქტიურად ეხმარება მთავრობას ძალადობაში. ვხედავთ, რომ ირანი კონსტრუქციული და მშვიდობიანი პოლიტიკური გადაწყვეტილებისთვის მზად არის. პრესკონფერენციაზე განცხადება ჩინეთის ელჩმა გააკეთა. ოფიციალური პეკინი სირიაში სამხედრო ინტერვენციას კატეგორიულად ეწინააღმდეგება. ჯერ არ მომსაკითხი პოლიტიკური დისკუსიებით უნდა გადაწყდეს. სირიის კრიზისი მოლაპარაკებით უნდა მოგვარდეს. რეგიონის ყველა მოთამაშემ უშიშროების საბჭოს რეზოლუციას სრულად უნდა შეასრულოს.
სანამ გაეროს უშიშროების საბჭოზე სირიის შესახებ ვერთან ხვდებიან, ასადის არმია ქალაქების დაბომბვას აგრძელებს. მიამბოხეები კი რუსული წარმოების სამხედრო ვერტმფრენებს ანტისაჰაერო ტყვიან ფრქვევებით ებრძვიან. მდინარე იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე ისრაელი 841 სახლის აშენებას აპირებს. თელ ავივის გადაწყვეტილება შეერთებული შტატების სამშვიდობო გეგმების საწინააღმდეგო მოქმედება დაფასებს. დასახლების მშენებლობას აპროტესტებს პალესტინური მხარე და საერთაშორისო საზოგადოებას თელ ავივზე ზეწოლისკენ მოუწოდებს. იორდანეს დასავლეთ სანაპირო ისრაელსა და პალესტინას შორის სადავო ტერიტორიაა. ფილიპინებზე შეერთებული შტატების საელჩოს წინ საპროტესტო აქცია გაიმართა. დემონსტრანტებმა შეერთებული შტატების დროშა დაწვეს და მომიტინდები ვაშინგტონში ქვეყნის პრეზიდენტის ვიზიტს და აპროტესტებდნენ. აქციის მონაწილეების განცხადებით, ვიზიტის შემდეგ ამერიკა ფილიპინებზე სამხედრო ბაზებს ისევ განათავსებს. ფილიპინებზე 1992 წელს მიღებული კანონის მიხედვით უცხო ქვეყნის ბაზის განთავსება აკრძალულია. ამერიკელები გვათამაშებენ, ჩვენ მათზე ვართ დამოკიდებულნი. 20 წლის წინ ამერიკელების ბაზები მოვიშორეთ, მაგრამ როგორც ირკვევა, ისინი აქ ისევ ბრუნდებიან. სტუდენტების არცია მონრეალში პოლიციასთან შეტაკებაში გადაიზარდა, დაკავებულია რამდენიმე დემონსტრანტი. სტუდენტების სწავლის გადასახადის გაზრდას და არციების საწინააღმდეგოდ მიღებულ კანონს აპროტესტებენ. კვებეკის მთავრობის გადაწყვეტილებით სტუდენტების გადასახადი 75%-ით გაიზარდა. არციის გამართვისთვის კი საჭირო გახდა წინასწარი შეტყობინება, წინააღმდეგ შემთხვევაში დემონსტრანტები დაჯარიმდებიან. ორეთეს წლის ამერიკული ვიდეო ფესტივალი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში ჩვენება შეერთებული შტატების ელჩის მეუღლემ ჰოლი ფოლცელ ბასბარ დახსნა. ფესტივალზე 12-დან 20 წლამდე ახალგაზრდების მიერ მეგობრობის თემაზე გადაღებული 57 ფილმია წარდგენილი. ღონისძიების ორგანიზატორი ამერიკის საელჩო და სტუდია პიონერ ფილმია. ფესტივალი შაბათს 9 დაიხურება. საუკეთესო ავტორები აიპედებით და ციფრული ფოტოაპარატებით დაჯილდოვდებიან. I am really happy to be here to მოხარული ვარ, რომ ვესწრები ფესტივალის გახსნას. ეს ღონისძიება რასაკვირველია ეხმიანება ამერიკა საქართველოს შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 20 წლის თავს. ფესტივალის სათაური გახლავთ მეგობრობა. ფილმების გადაღების საერთო თემა უნდა ყოფილიყო მეგობრობა, რაც არის ერთ-ერთი ნიშანი, რომელიც აკავშირებს ამერიკელ და ქართველ ხალხს. თემა არის მეგობრობა, ყველასთვის გასაგები. ეს ფესტივალი უფრო დააკავშირებს ამ ყველა ამერიკულ კუთხეს და წარმატებას უსურვებ ყველა მონაწილეს. ეს იყო ბოლო ინფორმაცია. ახალი ამბები ეთერში 6 საათზე დაბრუნდებით. დავრულოთ.